1476 ინფიცირებული, 15 გარდაცვლილი და 791 გამოჯანმრთელებული. ასეთია კორონავირუსის განახლებული სტატისტიკა ქვეყანაში. გასულ დღე-ღამეში 28,000-მდე ტესტი ჩატარდა. დადასტურებული შემთხვევების საერთო რაოდენობა კი 310,300-მდე გაიზარდა. ყველაზე მეტი დღიური შემთხვევა ისევ დედაქალაქში დაფიქსირდა. მეორე ადგილზე აჭარა, მესამეზე კი სამეგრელოს ზემო სვანეთია. დადებითობის დღიური მაჩვენებელი 5,29% შეადგენს. ინფიცირების ზრდის პარალელურად ქვეყანაში კიდევ ერთი ჩინური ვაქცინა შემოვიდა. ჩინეთის ნაჩუქარის სინოვაკი სინოფარმის მსგავსად ტრადიციული მეთოდებით არის დამზადებული. როდის დაიწყება სინოვაკით ვაქცინაცია ჯერჯერობით უცნობია. სინოფარმის ვაქცინაზე კი ბოლო მონაცემებით 15,325 ადამიანია დარეგისტრირებული, ხოლო კორონავირუსის ვაქცინაციის მსურველთათვის შექმნილ სპეციალურ ვებგვერდზე უკვე 65,844 პირმა გაიარა რეგისტრაცია. ამ დროისთვის ჯამში 45,328 აცრა ჩატარდა. სრულიად ვაქცინირებულია 6,064 ადამიანი. უნგრული მხარის და პირადად საგარეო საქმეთა მინისტრის ჩართულობით მოხდა ვაქცინების საქართველოში ჩამოტანა. მე ყოველდღიურ რეჟიმში ვიყავი კონტაქტზე ჩემს უნგრელ კოლეგასთან და მინდა გულითადი მადლობა გადაუხადო პიტერს მისი აქტიური პირადი ჩართულობისთვის, იმისთვის რომ ვაქცინების ჩამოტანა შესაძლებელი ყოფილიყო საქართველოში უმოკლეს პერიოდში. ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის ევროპის ოფისის ხელმძღვანელი ჰანს კლუგემ მსოფლიო მოსახლეობას აფრთხილებს, რომ დამცავი ზომების ნაადრევად შემსუბუქების გამო შესაძლოა ინდოეთის სიტუაცია ყველგან განმეორდეს. ჯანმოს წარმომადგენელმა ვაქცინაციის მნიშვნელობაზეც ისაუბრა და განაცხადა, რომ ვაქცინა სიცოცხლის გადამრჩენია. კლუგემ განცხადება მას შემდეგ გააკეთა, რაც ევროპის ქვეყნების რამდენიმე ლიდერმა კორონავირუსთან დაკავშირებით დაწესებული შეზღუდვების შემსუბუქება დააანონსა. დამცავი ზომების შემსუბუქებამ, როდესაც უფრო გადამდები ვარიანტები არსებობს და ვაქცინაციის დონე ჯერ კიდევ დაბალია, იდეალურ ქარიშხალამდე შეიძლება მიგვიყვანოს. ინდოეთში შექმნილი სიტუაცია ყველგან შეიძლება მოხდეს. ევროპის რეგიონში ვაქცინაცია ახლა წინ მიიწევს. მოსახლეობის 16%-მა პირველი დოზა უკვე მიიღო, ხოლო 7% სრულად დაცრელია. იქ, სადაც მაღალ რისკ ჯგუფებში ვაქცინაციის მაჩვენებლები ყველაზე მაღალია, სიკვდილიანობის მაჩვენებელი მცირდება. ვაქცინებისა და ჯანდაცვის ძლიერი ზომების კომბინაცია ნორმალური ცხოვრებისკენ დაბრუნების მკაფიო გზას გვთავაზობს. ინდოეთში COVID-19-ით ინფიცირების შემთხვევები ისევ რეკორდულად იმატებს. გასული დღე-ღამის განმავლობაში ქვეყანაში კორონავირუსი 386,452 ადამიანს დაუდგინდა, ხოლო 3,498 ადამიანი გარდაიცვალა. ბოლო 3 დღის განმავლობაში ქვეყანაში COVID-19-ის მსხვერპლთა რიცხვი 3,000 საჭარბებს. ქვეყანაში გადატვირთულია საავადმყოფოები და მორგები, მედიკამენტებისა და ჟანგბადის დეფიციტია. იმის გამო, რომ კრემატორიუმები გადატვირთულია, მიცვალებულების კრემაციის ადგილებს, პარკებსა და მანქანების ავტოსადგომებზე კუსტარულად აწყობენ. შექმნილი ვითარების გამო ინდოეთის დახმარების სურვილი უკვე არაერთმა ქვეყანამ გამოთქვა. ჰუმანიტარული ტვირთი გაერთიანებული სამეფოდან და შეერთებული შტატებიდან უკვე ჩაიტანეს. კორონავირუსით ინფიცირების მაჩვენებელი იზრდება მსოფლიოშიც. დადებითი შემთხვევების რაოდენობამ უკვე 151 მილიონს გადააჭარბა. გარდაცვლილია 3 მილიონზე მეტი ადამიანი. გამოჯანმრთელებულთა რაოდენობა კი 128 მილიონზე მეტია.